აბა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, დღეს მომეცად რო და მოკლედ გადავწყვიტე რომ ჩავწერო ვიდეოები, იმიტომ რომ კომენტარებშიც დამიწერეს და პირადშიც მომწერეს. რა ხდებაო და როდის გამოჩნდებითო და შეკვეთებით ბჭყალებში მომცეს. რასთან დაკავშირებით სურდათ გაშლა და მოკლედ არა მოდით ესე არ იყოს. აი მე ახლა გეტყვით როგორც გავაკეთებ. ველური ანარეკლების რეფლექსების ტარო იყოს პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი იყოს ჩადოქრების ტარო. აგერ ბატონებო და მესამე იყოს სუფის ტარო. აირჩიეთ დასტების მიხედვით ველური რეფლექსიების ანუ ანარეკლების ტარო, ჯადოქრების ტარო და სუფის ტარო. აირჩიეთ და გავაკეთოთ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრება. რა ამბავია მის ცხოვრებაში. და დავიწყეთ. პირველი ვარიანტი. აბა ვნახოთ დასტებით სიმბოლოების გარეშე. ვინ არის თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი მანახე? ხო, ადამიანი, რომელიც ძალიან ფრთხილია, ძალიან დაფიქრებულია, ძალიან გონებამახვილია, 100-ჯერ თვლის და ერთხელ გადადგამს ნაბიჯს, ხო? 100-ჯერ დაფიქრდება, ერთხელ გაჭრის. ყოველთვის ემოციებზე არასდროს არ მიიღებს გადაწყვეტილებას. ნაწყენი, გაფრაზებული, ეს არაფერს არ გეტყვით. დაელოდება, როდის გამოვა სიტუაცია, როდის გადაიდარებს, ასე ვთქვათ, და მერე შესაძლოა თქვას ის, რაც მას ვთქვათ არ მოეწონა, ან ეწყინა, ანუ განაწყენებულ ემოციურ ფონზე ის არაფერს არ გეტყვით. და სწორიც არის, ხო? ანუ ბედნიერმა არ გასცეთ დაპირებებიო, მერე დაგავიწყდებათო და განაწყენებულმა არ გაწყვიტოთ ურთიერთობები, მერე ინანებთო, ხო? ესეთი ნათქვამიც არის და სწორიც არის. ხო. კვერთხების პაჟით ადამიანი შესაძლოა სტუდენტიც იყოს, ან რამე ახალ საქმეს იწყებდეს, საკმაოდ ისეთი ემოციური, ძალიან სანდო, წესიერი სხვათა შორის, ცეცხლოვანი, ყურადღების ცენტრში რომ არის ყოველთვის, ცოტა იმპულსური ლიდერის თვისებებიც აქვს, ცოტა შესაძლოა ჯიუტიც იყოს და ზედმეტად თავდაჯერებულიც, შესაძლოა ეს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი გაახლავთ მეგობრებო რაიმე შემოქმედებითი სფეროს წარმომადგენელი ან საგამოძიებო სფეროს წარმომადგენელი. პოლიტიკოსი შესაძლოა იყოს აქ გადათამაშდეს და ამავდროულად რაიმე წყალთან დაკავშირებული ან ჰაერთან დაკავშირებული სამსახურებით შესაძლოა იყოს და ვნახოთ ახლა. რა ხდება მის ცხოვრებაში ამ ეტაპზე? რა ხდება მეგობრებო და რა ხდება მეგობრებო და გამაჩვმა ეგრევე. რა ხდება და ეს ადამიანი შეყვარებულია. ეს ადამიანი ოცნებობს სხვათა შორის ოცნებობს და მანიპულაციებსაც შეიძლება მიმართავდეს, რიტუალებს არა მანიპულაციებს, თუმცა არა აქ ამ დასტითაც სხვათა შორის რიტუალებიც არის ამ დასტის გაშიფრვაში, რომ ორსულად დარჩეს. აქ შესაძლოა ორსულობას გეგმავდეს ეს ადამიანი, გარკვეული რაღაცა გეგმა ქონდეს ვიღაცასთან, ვისთან დაკავშირებით აქვს მანახება. დანგრეულ ურთიერთობასთან, იმისი აღდგი. აქ არ გამოვრიცხავ მეგობრებო, რომ თავიდანვე აი რომ ვიფიქრებ და მერე გამოდის, ნუ სამკუთხედი არის რა, გამარჯობა. იმპერატორი. აქ მანძილია თქვენს შორის, აქ ამას თქვენს შორის კი არა, მე ხო ზოგადი ენერგიები ვიკითხე, თქვენთან დაკავშირებით არ მიკითხავს. არ ვიცი, შესაძლოა სწორედ ამ იმპერატორის შენარჩუნებას გეგმავდეს და ძალიან უნდოდეს რომ ორსულად დარჩეს. ან
და ელოდება, როდის დადგება ის მომენტი, როცა თავის მიზანს მიაღწევს და ბოლოს ამ ადამიანს თავისთან დაიგულებს. ეს გოგო თუ ბიჭი, ვისაც უყურებთ, ოჯახზე ფიქრობს, მას სტაბილური ისეთი ურთიერთობა უნდა და პრაქტიკულად გეტყოდით, რომ მისი თვითმიზანიც კი არის ოჯახი. თუ თქვენ იმყოფებით ქორწინებაში, ეს ყველაფერს ეცდება, რომ როგორღაც თქვენ და თვითონ თუფარული ქალბატონია, ან მამაკაცია, თქვენ დაგენგრეთ ოჯახი და გადახვიდეთ მასთან. ოღონდ იმიტომ კი არა, რომ დაგენგრეთ ოჯახი და მიგატოვოთ, არა, მას თავისი გრძელვადიანი მიზნები აქვს თქვენთან დაკავშირებით. რატომ ვლაპარაკობ თქვენთან დაკავშირებით? ესე იგი 100-ია საჭირო დავიჯერო? არა და ზოგადი ენერგიები ვიკითხე. კაი, მოდი გავეშოთ ახლა ამას. ჰაერზე არაფერს არ ამალაპარაკებდა, ამიტომ ვნახოთ ახლა კონკრეტულად თქვენთან დაკავშირებული სიტუაციები. აბა ვნახოთ. რას ფიქრობს და რა ენერგიებშია თქვენთან დაკავშირებით? მაჩვენე რა ენერგიებშია თქვენთან დაკავშირებით. აი. ახალი დასაწყისი უნდა. აქ რაღაც მორალურ სამართალზე გადის მეგობრებო, მერყეობაზე გადის, აქ სამკუთხედია. ერთი სული აქვს, როდის მიაღწევს თავის მიზანს. ერთი სული აქვს და ცოტა აგრესიაშიც გადასდის, რომ იცოდეთ. კარგად დაფიქრდით და მიმიხვდებით. აშკარად ამას აგრესიაში გადადის თქვენგან სიშორე და ვერ ლახავს იმას, რომ თქვენ მის გვერდით შეიძლება არ იყოთ არჩევანი აქ კლასიკური სამკუთხედია, ოღონდ აი გელოდებათ, გელოდებათ ეს ადამიანი მეგობრებო. კიდე მანახე, აბა კიდე მანახე. ავჩეხო ერთი არკანები. ერთი სული აქვს ამას. ტყუილად არ მილაპარაკია, ესე იგი მეწეყად. ჰაერიდან არ მithქვამს, ასე გამოდის ის რაც ვთქვი. კარგით, მანახე აბა. გეუბნებით, ეს აქ ფარული ქალია, მეგობრებო. ან კაცი, ვისაც უყურებთ თქვენ ვისაც უყურებთ. განდგილშია ახლა. ფიქრობს რა როგორ რანაირად დაალაგოს ოჯახი უნდა ამას თქვენთან უნდა ოჯახი მეგობრებო არც ერთ შემთხვევაში არ განიხილება სხვა ვერსია გეუბნებით ეს ძალიან სერიოზულად ფიქრობს და რას ფიქრობს იცით კი აქ პირდაპირ გრძელვადიანი გეგმა ოჯახი და შვილები და ფიქრობს ნახეთ გრძნობებზე მეტად მაჩვენებს იმას, თავის გეგმებს მაჩვენებს. თავის სურვილებს მაჩვენებს თქვენთან დაკავშირებით, რომ რის ფასადაც არ უნდა დაუჯდეს, რა უნდა გააკეთოს. სტაბილური ურთიერთობა უნდა თქვენთან. ეს დარწმუნებულია, რომ თქვენ მისი ბედი ხართ. აი ეს მომენტი აქვს. ოღონდ ახლა ეს ძალიან რთულია საჯარო გაშლა და ეგ ცოტა რთულია მეგობრებო. სხვათა შორის ერთი რამ მინდა გითხრათ. მაგრამ არა იყოს ამას ახლა ძალიან ბევრი დრო დასჭირდება. საჯარო გაშლა და რთულია თქვენ ხართ უბრალოდ თქვენ ვისაც უყურებთ ის მესამე პირია თუ ცოლია თუ აი რაღაცა ეს სამკუთხედი აქ ყველა ვარიანტში არის. აი უახლოესი ენერგიები მანახეთ თქვენს და ამ ადამიანის შორის ტრანსფორმაცია. უკმაყოფილება, გაბუტვა, უმადურობა, მაგრამ რა მოსდევს? გეუბნები ეს თავისი მანიპულაციებით, თავისი ძალიან დიდი ძალისხმევით, ძალიან დიდი შრომით ეს მიაღწევს მიზანს მეგობრებო. ეს აუცილებლად კი უეჭველი გამოვა ეს კონტაქტზე და გადაწყვეტილებასაც მიგაღებინებთ. 4 ტუზი მაქვს და ისე ოჯახის არკანი და განდეგილიდან რა იქნება ეს განდეგილი რატო დამიფიქსირდა მანახე რას ნიშნავს ეს და განდეგილი კლასიკური განდეგილი Queen of Cups არა ეს ყველა ვარიანტში მიაღწევს თავისას და თქვენ
თქვენ ერთად იქნებით, მეგობრებო, თქვენ სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ სტაბილური ისეთი ურთიერთობა გელოდებათ. პირველი ვარიანტი ძალიან კარგი დასასრული და მომავალი ენერგიები საკმაოდ კარგი. მადლობა პირველ ვარიანტს და ახლა ჯადოქრების დასტის მაყურებელი ვნახოთ, აბა ვინ არის თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი, ძალიან სამართლიანი, ძალიან გონებამახვილი, განათლებული, ინტელექტუალი, პატივსაცემი ადამიანი, შესაძლოა გაშორებულიც იყოს. ადამიანი, რომელიც თავის სტაბილურობაშია, ადამიანი, რომელსაც უკვე ძალიან ბევრი რაღაც აქვს შექმნილი თავის ცხოვრებაში და დღეს ტკბება საკუთარი მონაგარით. ადამიანი შესაძლოა ჩემი კოლეგაა, ძალიან ძლიერი ინტუიციის მატარებელი, ფსიქოლოგი შესაძლოა იყოს, შესაძლოა მკურნალი, ანუ ექიმი, შესაძლოა იყოს უბრალოდ ამ სფეროებით და ამ თემებით დაინტერესებული პიროვნება და ამავდროულად იმ დანარჩენი არკანებით სამხედრო პირიც ბევრზე გადათამაშდება სარისკო საქმიანობები და ბევრზე გადათამაშდება ასევე IT სფეროები, ანუ რაღაცა ინფორმაციული სამსახურები. ხო, რიგითი ადამიანი ნამდვილად არ არის, მეგობრებო, და ვნახოთ ახლა რა ენერგიებშია მეორე ვარიანტი. და ერთად ამომყვა სამი არკანი და იდოს მაშინ, ხო? ორი ტუზია და რაინდი ხმლების. რა ენერგიებშია და რაღაც გადაწყვეტილების მიღებას ფიქრობს, რომ ბოლოს და ბოლოს მიზნისკენ ცოტა მეტი მოქმედება საჭირო და მეტი ინფორმაციის მოძიება საჭირო. კი ბატონო, იცის, რომ რაც არ უნდა იყოს ყველაფერი, უნდა თავიდან დაიწყოს, მარტო არა, სწორად უნდა დაიწყოს, ეს მომენტი მომდის და ადამიანის სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ძალიან ისეთ დადებით ენერგიებშია, ემოციებთან დაკავშირებით, კი. რაღაც შესაძლოა სამსახურებრივად აწინაურებდნენ, ან რაღაც ისეთი ხდებოდეს ახლა მის ცხოვრებაში, რაც მის ცნობადობას ზრდის, მის მიმართ პატივისცემას ზრდის, რაღაცა აღიარება, რაღაცის ასე ვთქვათ, სხვა საფეხურზე გადასვლა ხდება მის ცხოვრებაში. რა იყო რა გადაიფურჩქნა ესე იგი არკანები. უკაცრავად. კიდევ ერთი არკანი თუ ნახავ რა ხდება მის ცხოვრებაში და მე უკვე თქვენთან დაკავშირებით ვიკითხოთ. ხო, The Emperor, იმპერატორი. ხო, არ ვიცი, სამსახურშებრივად შეიძლება რაღაც ძალიან ისეთ პოზიციაზე იყოს ამ ეტაპზე ეს ადამიანი და რაღაც ძალიან აღიარებითი გამართლების მომენტები კონდეს. კონკრეტულად თქვენთან, ჩემს მაყურებელთან დაკავშირებით მანახე აბა რა ხდება, მაჩვენე. რას ფიქრობს? ხო, თქვენთან დაკავშირებით ცოტა სიფრთხილეშია, ცოტა ფიქრობს, რომ ესე მარტივად არა და თავდაცვის პოზიციაშია გადასული. თვლის, რომ თქვენი მოქმედებები და სიტყვები ერთმანეთს არ ემთხვევა და თვლის, რომ თქვენ მისთვის ერთგვარი საცდური ხართ და ტკივილის მეტი არაფერი მოგაქვთ, თუ რატო? ხო, ესეთი შეგრძნებები და ესთილა, კი ბატონო, და თვლის, რომ თქვენ მასთან ინტერესი გაქვთ ფინანსური, თვლის, რომ თქვენ დაიმსახურეთ რაღაც კონკრეტული, არ ვიცი, გადაწყვეტილება, რაღაცა განაჩენი და ეს განაჩენი მან მისი სიცივით, მისი გადაწყვეტილებებით, მისი სისწორით უნდა მოიყვანოს სისრულეში და უკან დაგიბრუნოთ ბუმერანგად ყველაფერი ის, რაც თქვენ მას ატკინეთ, რა ატკინეთ ამნაირი. რა იყო ეს ზედაპირულად უყურებდით და სამყაროსგან მოცემული ბედნიერება ვერ დაინახაო, ხო, ყველაფრის განულებას ფიქრობს აბსოლუტურად და ფიქრობს, რომ ამ ურთიერთობიდან კარგი არაფერი გამოვა, მეგობრებო. რატო აქვს ესეთი ენერგიები?
თვლის რომ თვითონ იყო თქვენთვის ბედით მოცემული ადამიანი, რომ თქვენ ის ისეთი უნდა დაგენახათ, როგორიც იყო წარმატებული, ძალიან მიმზიდველი, ყველას ყურადღების ცენტრში, მაგრამ თქვენ ეს ვერ აღიარეთ. თქვენ აღმოჩნდით თქვენ არ გენდობათ ეს ადამიანი, მეგობრებო, მოდი პირდაპირ გეტყვით, რომ არ გენდობათ. ეს თვლის, რომ რაღაც მანიპულატორთან და ცოტა შეიძლება სხვა მიმართულებების მქონე ადამიანთანაც აქვს საქმე. მაპატიეთ, რასაც წარუმეუბნება, მე ის უნდა გავაჟღერო, ხო, რა ვქნას ღაპრებს ვერ მოუყვები. და მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტში. უახლოესი ენერგიები რა იქნება თქვენს შორის? მანახება უახლოესი ენერგიები, არაფერი. ისევ დამალვა, ისევ ზომიერება, როგორც არის სიტუაცია. კიდევ რა იქნება? არა, ბევრი დაბალული და დაფარული ინფორმაცია იქნება, სხვა შორის მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ აქ გექნებათ ის მომენტიც შიშის თითქოს აი არ გვინდა, კი, უმადურობის. აქ შეიძლება ერთმანეთსაც აბრალებთ რაღაცებს და მარტო ის კი არ თვლის, რომ თქვენ ასე და რაღაცა. არა, აქ ერთმანეთის მიმართაც სხვა შორის ბევრი დაბრალების მომენტები და ფაქტორები იქნება. კიდე მანახე ენერგიები რა იქნება დაკიდებული მამაკაცის არკანით, ტრანსფორმაცია გაგრძელდება და კიდე მაჩვენიება მანახეობა კიდე დრას უკავშირდება ეს. არა, ეს თვლის, მეგობრებო, რომ არა, ამას ეს უკვე სხვა ჰორიზონტზე იხედება სხვა ადამიანთან. არა, ეს თვლის, რომ თქვენთან ურთიერთობა არაფრის კი, თქვენ წარსული ხართ, თქვენ ტკივილი ხართ და თქვენ უნდა გაანულოს ყველაფერი და ყველაფერი ახლიდან დაიწყოს. ახლიდან და დაიწყოს რისთვის? იმისთვის, რომ ბედნიერი იყოს და სრულყოფილი ემოციები გქონდეს. თქვენ ეთყობა ძალიან არ ვიცი, ხო, აი თქვენ ძალიან ატკინეთ გული. თქვენ ძალიან ატკინეთ გული. თქვენ შესაძლოა აქ ცოლიც გყავდათ. და ეგ მომენტებიც იყო და ილუზიებსაც უქმნიდით ამ ქალს, ან ამ კაცს. ან ქმარი გყავდათ, არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, არა, ეს ცალსახად იქეთ მხარეს იყურება, სადაც ექნება თავისი პირადი ბედნიერება და აღარ ატკენენ. აი ეს მომენტი, ეს ტკივილის მომენტი ძალიან მოდის, თავდაცვითი მომენტები. რა ვქნა, რაც იყო, ეს იყო მეორე ვარიანტი, მადლობას გიხდით და მესამე ვარიანტი ვნახოთ სუფისტარო. და სუფისტაროს მაყურებლები, რა ხდება? როგორ მდგომარეობაშია თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი? ჯერ ვინ არის ეგ მანახოსაბა? ვინ არის? იმპერატრიცა ძალიან წარმატებული, ძალიან თვითკმარი, ძალიან ისეთი, აი როგორ გითხრათ, ყველაფერი რომ აქვს, ცოტა მაგრამ რატოა დეპრესიებისკენ მიმართული, რას უკავშირდება? შეიძლება სხვა ტერიტორიაზეა გადასული. შესაძლოა სიშორია, რაღაცა ბევრი წადი მოდი უწევს და ეს სტრესავს, მივლინებები სხვა ქვეყანაში რაღაცა საქმიანობები, ბიზნესი, დიდ ბევრზე გადათამაშდება, რომ ამ ხალხს საკუთარი ბიზნესი აქვს, ან ძალიან ისეთ თანამდებობაზეა. ადამიანი შეიძლება იყოს ტოპ მენეჯერი რაიმესი, ადამიანი, რომელსაც აი მართლა ხვავით და დოვლათით აქვს, ყველაფერი მატერიალურ სფეროში აქვს, აი არ ვიცი, ძალიან მაგრად. და თვითონაც ძალიან ისეთი კაი ტიპია რა, თუ ტიპში არა, ამ შრომა ვისაც უყურებთ, თქვენს თავზე მოირგეთ, ძალიან სწორი, ძალიან ისეთი ფიზიკურადაც ძალიან მიმზიდველი ადამიანი იქნება ენერგიებით. კაი, ზოგადად რა ხდება მის ცხოვრებაში გვაჩვენე, სისავსე, რაღაცას სწავლობს, რაღაცას გაზრდას ცდილობს. ოღონდ რაღაცა,
ურთიერთობასთან დაკავშირებით არის ეს გულის ტეხკენა, კი ბატონო. გული ატკინეს, გაიპარნენ, დატოვეს, ძალიან ბავშვურად მიენდო ადამიანს უცებ იმპულსებს აყვა, აფრინდა ცაში და ძალიან ეგონა რომ ყველაფერი და ანუ თავისი სტოლი და სწორფერი იშოვა, იპოვა უფრო სწორედ, მიაგნო, რაღაცა ეგონა რომ მორჩა და ამ დროს გაიპარა ვიღაც. ნახოთ ახლა ეს თქვენ ხართ თუ არა, აბა თქვენთან კონკრეტულად თქვენთან დაკავშირებით რას ფიქრობს ეგ მაჩვენეთ? კონკრეტულად თქვენთან დაკავშირებით რას ფიქრობს, აბა მონახეთ. რა ენერგიებშია? ხო, თქვენთან ძალიან დიდი მიზიდულობა აქვს სასიცოცხლო ენერგიებს ხედავს თქვენში. შეყვარებულია ეს ადამიანი თქვენთან, სასწაული მიჯაჭვულობები აქვს. მაგრამ რაღაცა თვლის რომ აქ არასწორი მომენტები არის. თავისი მხრიდან თუ თქვენი მხრიდან. მანახე რატო მაჩვენიება? აი გავიგეთ რომ სავსე ხარ ემოციებით, მაგრამ რას უკავშირდება? იმას რომ თქვენ გაიპარეთ მეგობრებო, წეღანაც მაჩვენა და ეს არკანი ახაც ამოვიდა. თქვენ იმპერატრიცა ანუ თქვენი იმპერატორი არ გახდით ამ ადამიანის. გაიპარეთ და ეს ვნებები, ეს მთელი მიზიდულობა, ეს მთელი სასწაული ენერგიები აი გადაუყვანეთ გაურკვევლობაში. უპასუხოთ, შეიძლება ინგლისურადაც გაიპარეთ, არ გამოვიცხავ. ჩემო კარგო ადამიანებო, დიდ პროცენტზე ესეც გადათამაშდება. თქვენთან დაკავშირებით ეს ფიქრები აქვს ყოველ შემთხვევაში და ახლა თქვენ უკეთესად იცით, ვის როგორ რანაირად, ხო? და უახლოესი ენერგიები მანახე აბა ახლა, უახლოესი ენერგიები მაჩვენე. თქვენ შორის რა იქნება? ნუ არაფერი. ეს ისევ გაიაზრებს, რომ არ იყო საჭირო ახალდაწყებულ ურთიერთობაში ესეთი დიდი ნდობა, ესეთი ბავშვური აღტკინება და ბავშვურად ნდობის გამოცხადება, რომ ეს მინდობილობა, ესეთი აი როგორ გითხრათ, ზრუნვა, ამდენი რესურსის ჩადება არ ღირდა, იმიტომ რომ ის თვლიდა რომ თქვენ იყავით ხმლების რაინდი, ძალიან სწორი, ძალიან ისეთი ადამიანი, მაგრამ რეალურად მოხდა ის, რომ თქვენ თქვენ გაიპარეთ. თქვენ გაიპარეთ და დატოვეთ ის რატო ჩამოვარდა ესე. იზოლაცია, მანძილი თქვენ შორის, პრობლემები, ბარიერები და დარჩა მიჯაჭვულობა, დარჩა შფოთვა, დარჩა ნერვიულობა. ხო, დარჩა მერყეობა. უნდოდა სერიოზული ურთიერთობა, უნდოდა დედოფლად ეგრძნო თავი და თქვენ ატკინეთ, ან მეფეთ, ხო? და ხო, არა, უახლოესი პერიოდი აქ არაფერი, ძეს ძალას მოიკრებს, მეგობრებო, ეს თქვენთან არ მოვა თავისით. რაც არ უნდა 24/7-ზე თავში ყავდეთ, იცის რომ სწორი ის არის, რომ ეს ყველაფერი მოიტოვოს უკან და გამოვიდეს ამ ტკივილებიდან და ცხოვრება გააგრძელოს. არა საინტერესო მეორე მესამე ვარიანტი ძალიან უცნაურად სხვანაირი აღმოჩნდა. კი, ფიქრობს რომ იმსახურებს რომ გქონდეს ოჯახი, ყავდეს შვილები, რა ვიცი, წინ კი, სამყარომ ამ შანსს მისცემს, ის თulis რომ მისცემს და ახალი ურთიერთობები მის ცხოვრებაში მოვა. კი, ის ამბობს რომ მე კვერთხების დედოფალი ვარ, ანუ მამაკაცები თუ უყურებთ, ხო? და ის იმსახურებს ყველაფერს საუკეთესოს და არანაირად ცეცხლთან თამაში ამისი სტილი არ არის. მას ჭირდება კი, პენტაკლების მეფე. სერიოზული ურთიერთობები. რა ვქნა მეგობრებო, რასაც კიდევ ერთხელ მიყვება ტარო, მე ის უნდა მოგიყვეთ და გადმოგითარგმნოთ. მე ჩემს ესეებს და თხზულებებს ვერ დავწერა აქ და დანარჩენი თქვენ უკეთესად იცით. მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა ნდობისთვის, ჩემო კარგო ადამიანებო, დაგემშვიდობებით დროებით.